ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სადაზღვევო კომპანიების რამდენიმე თანამშრომელი დააკავა. საქართველოს კონტროლის პალატის აუდიტის წინასწარი მონაცემების თანახმად სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევის პროგრამიდან 2008-2010 წლებში კომპანიების მოგების მარჟამ 60%-ს გადააჭარბა. ყველაზე მაღალი მოგების მარჟა კი მაკონტროლებლების ორგანოს მონაცემებით IC ჯგუფს, ალდაგი BCI-ს და არქიმედე გლობალ მედია ჯორჯიას აქვს. საქართველოს კონტროლის პალატის სახელმწიფო სამედიცინო დაზღვევის მართვაზე პასუხისმგებლობას ჯანდაცვის სამინისტროს აკისრებს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ბრიფინგს ამ წუთებში მართავს, თუმცა სხვა ტელეკომპანიებისგან განსხვავებით ამ ბრიფინგის პირდაპირ ეთერში გადაცემის შესაძლებლობა მაესტროს არ მისცეს. სახელმწიფო პოლიტიკა მიმართულებით იყო წარმატებული, ვინაიდან სწორად იქნა თავდაპირველად შერჩეული ყველა ის ადამიანი, რომლებსაც არ ჰქონდათ საკუთარი სახსრებით კუნალობის საშუალება. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფომ გამოყო საკმაოდ სოლიდური თანხები და გადაურიცხა კიდეც დროულად ეს თანხები სადაზღვევო კომპანიებს, მათ რამდენიმე თვის განმავლობაში არ მოახდინეს ამ ადამიანების ჯანმრთელობის დაზღვევა. შესაბამისად 1000-მა ადამიანმა მიაკითხა დაახლოებით საავადმყოფოებს ამ პერიოდის განმავლობაში, თუმცა სადაზღვევო პოლიცების არარსებობის და არ ქონის გამო საკუნალო დაწესებულებებს მოუხდათ მათთვის უარის თქმა კუნალობაზე. მათ მოუწიათ ასეთ ადამიანებს მოუწიათ უკანასკნელი სარჩუსაბადების გაყიდვა და საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეენარჩუნებინათ და დაეცვათ. ჩვენი აქტიური მუშაობის შედეგად ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროსთან ერთად ეს პრობლემა აღმოფხვრილია და ჩვენი იმედი გვაქვს, რომ სადაზღვევო კომპანიები გამოიტანენ სწორ დასკვნებს და სამომავლოდ გაუწევენ კვალიფიციურ და ადეკვატურ მომსახურებას თავიანთ კლიენტებს.